გამარჯობა გეცე. გამარჯობა გოგოებო, გამარჯობა. რა მინდა რომ გთხოვოთ, ესე იგი, ჩემ შვილს მინდა რომ ესე იგი ასაკი გადაუკეთო რა. 87-იანი მყავს მე. ბიჭი მყავს 87-ში დაბადებული, ხო და ჯარი უწევს ეხლა, ხო ხვდები არა 87-იანი ჯარი უწევს და გადაუკეთე ასაკი, ჩავაწერიე 78-იანი. მაგრამ მაინც უწევს ისე მოუწია ჯარმა. გადავაკეთები 58-იანად, ხვდები? 58-იანად გადავაკეთე, მაგრამ ახლა პენსია უწევს, ხვდები? პენსია უწევს, სამსახურს ვერ იწყებს, პენსიონერიც არ მინდა ეხლა რომ იყოს და რაღაც და რა მინდა რომ კითხოთ. ეს მინდა რომ ჩაწეროთ 1778-იანად რომ ჩამიწეროთ. 1778-იანი რატო უნდა ჩაგიწეროთ? ანტიკვარად მაინც გავყიდი ამ მუზეუმში ჩავაბარებ ან რაღაცას და ხელი გავაზე გავყიდი ბოლო-ბოლო. არა, იცით რა არის, ჩვენ ვერ დაგეხმარებით. ჩვენ ვერ დაგეხმარებით. ვერა, ხო? ესე იგი რო არ აწოლოთ ადამიანი მაინც არ შეგიძლიათ, ხო? არა, ჩვენ არ ვაწოლოთ, უბრალოდ არ შეგვიძლია, ვერ დაგეხმარებით და იქნებ სხვაგან ვითომ ახალი რაღაცა მაინც უნდა აწვალოთ და არ მინდა ძმაო მართალია. ჩვენ არაფერს ვერ ვაწოლებთ. საოცარი ადამიანი. ბაზარში იყავ ის ნომრები. ეხა გამარჯობათ. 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 აი ეს პირადობა მინდა რომ გამომიცვალოთ. დიახ. აი ეს უკანა სუხოი ამორტიზატორი მინდა რომ გამომიცვალოთ. და აი ეს ზედა მინდა, ეს პატარა მომივიდა. აი ეს მაიკა რომ გამომიცვალოთ რა. იცით რაშია, ანუ დიახ. იცით რაშია საქმე, გენაცვალეთ. პირადობას გამოგიცვლით აუცილებლად, მაგრამ ნუ ეხლა ეს უკვე სხვაგან უნდა მიხვიდეთ. ამ დანარჩენს უკვე სხვაგან სხვაგან როგორ, სად უნდა მივიდე სხვაგან კაცო? ნუ ეხლა აი ეხლა ამორტიზატორს ალბათ ელიავაზე შეგიცვლიან. ელიავაზე? ხო, ნუ მაისური თუ პატარა გაქვთ, ლილოში გამოგიცვლიან უფრო დიდ ზომაში და იქ მიბრძანდით. ესე იგი თქვენ რას იძახით ეხლა რომ პირადობას უნდა ველოდო აქ? დიახ. პირადობა მერე უნდა წავიდე ელიავაზე? დიახ, დიახ. მერე უნდა წავიდე ლილოში? დიახ, ალბათ იქ გამოგიცვლიან. აბა ეს არის რომ თქვით რომ ერთად არის ყველაფერიო და გავამარტივეთო? არა, ჩვენ რაც შეგვიძლია ისე გაგიმარტივდეთ თქვენ, თქვენი გვერდები. მე რა საჭიროა? აი, იძახიან, გავამარტივეთ, ეგ არის გამარტივებული? მომეცი კაცო, არ მინდა დამანებებ თავი. კარგად. რატო გვაქვთ ხოლმე ჩვენ ნუ არ ვიცი ჩვენ რა შევეთ, ძალიან უცნაური ხალხი არსებობს. გამარჯობა. რა მაინტერესებს ეხლა? ეს პირადობა რომ გამოვცვალო, ავტომატურად ესე იგი პირადი ცხოვრებაც მეცვლება, ხო? არა, იცით რა, პირადი ცხოვრება არ გეცვლებათ, მაგრამ ცოლის მოყვანა თუ გნებავთ, აქვე გვაქვს ქორწინების სახლი და შეგიძლიათ დაქორწინდეთ. აა, ქორწინების და ეს ჩემი ცოლი უნდა მოვიყვანო? კი, თქვენი ცოლი უნდა მოიყვანო. აა, ანუ ჩემი ცოლი უნდა სხვა ვარიანტი არ არის. ვერ გავიგე რას მეკითხებით. ანუ აი თქვათ, ან ბაზა არ გაქვთ, რომ ცოლობის კანდიდატები რაღაც მე არა, მოვიდე. ბაზა არ გვაქვს, ეგეთი ხო, აბა რა გამოვიდა ეხლა კაცო. მე იქ ცოლი ჩემი მოვიყვანო, სუფრა გავაწყო და თქვენ აი ესე გამზადებულზე წამოჯდები და იქე-იქე. არ მინდა ეხლა ისე რაღაცა ისა. ყალბის საბუთი გამიკეთე მაშინ. როგორ ხო, გამიკეთე ყალბის საბუთი. როგორ გეკადრება ჩვენ ყალბ საბუთებს არ ჩვენ არ გვაქვს მაგის უფლება რომ აი ესე იგი ეს სისტემაც აღარ არის, ყალბ საბუთებსაც აღარ არის და დაანგრიე და გააცალწვერეთ ეს სისტემაც ყველაფერი. არა, ჩვენ არ გავაცალწვერეთ, არ არსებობს. აი, რა ქვეყანა დაანგრიეს? აფსუს შევარდნაძე. რა უცნაური ხალხია, კაცო, გავგიჟდი რა. ჩვენთან რატო ნუ არ ვიცი, ნუ არ ვიცი, ჩვენ ჩვენ საქმეს ვაკეთებთ, ხო? რა თქმა უნდა. მობრძანდი კაცო. როგორ გეკადრება? მე მობრძანდი. მობრძანდი კაცო. მობრძანდი. კაცო, მობრძანდი პატარა ხარ ჩემ. ა აქ მუშაობ? აა, მოდი მე ჩემო. ეს არ გამიღვიძე რომ ელემენტარული აი ამათ ჩემო უღურე რა. ესე იგი. რა სიმწვანეა კაცო და რა ჰაერია? კარგია, კარგია. მე გენაცვალე. თქვენ ხმა ვერცად ვერ ნახე. ხმა დაბლა თუ შეიძლება. ხმა დაბლა? კი ბატონო. პრობლემა არ არის. აი გამარჯობა. გისმენთ. გისმენთ. კლავე კაცო, ეკლავე. ესე იგი რა გვინდა? თქვენ ვინია? ორი პირადობა. ორი. ორი პირადობა. ორი პირადობა. ორი ლიმონათი. ჭადი, ყველი, წვანილი. პატარა არა. ერთი პატარა არაღიც გარეთ დავხვდები გამოსინდრეში. ჩვენ როგორ იქნება ჯერ როგორ? გამოუშვი, ოღონდ ჯერ ცივები. მერე გამოუშვი პირადობა. ერთი წუთით უკაცრავად, ერთი წუთით ვერ გავიგე, უფრო კონკრეტულად და მოკლედ მითხარით რა გნებავთ პირადობა. უფრო კონკრეტულად რა გითხრა მეტი ეხლა? გესაუბრებ ადამიანი რაც უნდა თქვა და ჩამოაყალიბა კონკრეტულად და იმა და გენაცვალე თუ ამირჩიეთ მე თამადად, მე მივხედავ ჩემ საქმეს, ვიცი და მესმი და ყველა რა ვარ, არის ინდივიდუალი. თავისი სქემა აქვს, საგრძელო და შენ საერთოდ არ მეცნო, მე მაღრებიდან ხარ ფიქრი. ერთი წუთით უკაცრავად, მე როგორც მივხვდი, თქვენ გნებავთ პირადობები, ხო? ახალი პირადობები. კი ბატონო. თქვენი ძველი პირადობები უნდა მომცეთ მე, რომ ახალი დაგიმზადოთ. დავანვატოთ. ვერ შეედავ. ეს აღერინებე ძველი პირადობა, ჩემო კარგო. უკაცრავად, აი ეს ძეხვის ნაჭერი არ არის საჭირო. ა, ძეხვი ჩამჩენიაში, აი ეს ძეხვი ჩემგან ჩემო კარგო. აპ. მე ერთი წუთი ჩემ პირადობასაც მოგაწოდებ. თქვენიც მომეცით. დიახ, ეს ლამინირება. ეს რა არის? ერთი წუთი, ეს წინა გვერდი. ესეც უკანა გვერდი. სურათი არა აქვს. ბოდიში. სურათი 3/4-ზე. ნახე ურეკშია გადაღებული. მოსაყვარელი. ეხლავე დაგიმზადებთ. სხვათა შორის ჩემო გიგუშ, პირადობა არის აუცილებელი ადამიან გუშინ პირადობა რო არ მქონიყო, მე არ ვიცი სახლში ვერ შევიდოდი, ისეთი წაშლილი ვიყავი სახლში და ისეთი დასვაბიდა ვიყავი, რომ არ ვიცი. მე ცოლს სანამ არ ვაჩვენე პირადობა სახლში არ შევიდოდი. რა რა იუმორი იუმორი. აქეთ მობრძანდით რა სურათი. სურათი უნდა გადაგიღოთ და აქეთ მობრძანდით. მიშა ერთი ო, სურათს თუ იღებ შენ ეხლა წლის გადავლებაც გინდა მაშინ ქალბატონო როგორ მუშაობ? რა ხარ? სო, ეხლა თქვენც უნდა გადაგიღოთ თუ შეიძლება აქეთ გადაქეთ. აპა, ჩემი გოსა. არა, ცალკე უნდა გადაგიღოთ თქვენ. თქვენ გამობრძანდით. 24 საათი ერთად ვართ, რა თქმის ცალკე გასო? გადაგიღეთ, მაგრამ ცალკე მაინც საჭიროა. პრინციპში ცალკე ერთი ნორმალური სურათ ცალკე არა მაქვს. ერთი ზურგი. გადაღებულია ხო? ხო დავიგეთ? კი. ეხლა აი ეს ბლანკები უნდა შემოვსოთ. ეს თქვენ აიღეთ? ბლანკები შევავასოთ. დაგიხმარებით ესეც ვერ გაიგებ. ბლანკებია შესავსები. მიშ დაგეხმარებით თუ გინდათ. რა ვერ გაიგებ, დაიჭირე ნორმალურად. მოგეხმარებით და დაგაწერინებთ. ხო შეკითხები რა. ბლანკოს ქრივი არის შესავსები. მიშა, ბლანკოს. თქვენი ასაკი. ეს კაცი იტყვის ისეთ. დიახ. გადაგრევს. შევავსოთ ხო? შევავსოთ რა. ასაკი მითხარით თქვენი. საქმე შევავსოთ ასაკი. ეხლა მე როგორც ვიცი ასაკიო და ქალებს და მთვრალებს ასაკს არ ეკითხებიან, იგა? ასაკი უნდა თქვენ ძალიან დაფიქსირდეთ იქნებ მოусმინოთ და შეავსოთ ბლანკები. პირობითად დაწერე 33 34 პირობითად. 33 თუ 34? პირობი 34 33. 34. თქვენც დაწერეთ. თქვენი ყოველთვის შემოსავალი რა არა, თქვენ თქვენი ასაკი დაწერეთ. ჩემია ჩვენ ერთი ასაკის. თქვენი ყოველთვიური შემოსავალი რა არის? ჩემი ყოველთვიური შემოსავალი ახლა სტაბილურად ესე რო გითხრა მოჭრილი არ არის. გამომუშავებაზეა. ნუ დღეში მაგალითად ნუ რა ვიცი ხო დღეს მაგალითად ზურამ 10 მანეთი მომცა. 5 მანეთი ქვის მამას ესმო. 20 მეზობელმა მომცა 20 ლარი გუშინ. რა ვიცი თამაშობს ეხლა სტაბილური არ არის. ვერ ანუ კონკრეტული თანხა არ არ 300 400 500 რო ქონია. ოჯახის წევრები თუ მუშაობენ? ოჯახის წევრები მუშაობენ. ჩემს გამოცურებაზე. გიგუშ. ოჯახის წევრები რაზე მუშაობენ? ჩემს გამოცურებაზე. გამოცურება. მისამართი მითხარით, მისამართი. მისამართი. რომელი გაინტერესებთ? სადაც ვიღვიძებ თუ სადაც ვიძინებ? სულ ერთია. კაი ბატონო, ორივეს გეტყვი. ბოგდან ხმელნიცკის პირველივე ჩიხის კიბე. თქვენი მისამართი. მეორე ჩაწერე. გადავიწე მე. მეორე ჩაწერე. ჩოლოყაშვილის ბარდიურის დასაწყისი. კაი რბილი ბარდიურები. აი აქ მომიწერეთ ხელი, აი. უფ, რაც ხელია ეს, რაც ეს. თქვენც. ხელი მოვაწერ, რომ თქვენი სახელი მაჩუქეთ ერთი ჩემო კარგო, თქვენ გეუბნებით, თქვენ. ჩემი სახელის რა მნიშვნელობა აქვს, რა მქვია, ხელი მოაწერეთ. ჩემი ფეხი არ იქნება მეორე იუსტიციაში. სახელი უნდა მი. აი უთხარი. ნუ ეკა მქვია. ეკა, ძალიან ფრიად სასიამოვნო. სხვანაირად მე ვფიქრებდი. ხო, ესე იგი ეკა. დიახ. ეკა. ეკას დიდი სიყვარულით. რაიმე რას აწერს? სიყვარულით ნიკა არაბიძე. რაიმე როგორ ამოაწერე? წერტილი დამავიწყდა. თუ შეიძლება თავი შეიკავეთ, რა მოაწერა? 15 ლარი უნდა გადაიხადო და პირადობები მზად იქნება. 15 ლარი? სალაროში მიბრძანდით. ერთი წუთით, რა მინდა რო გითხრათ. ამ წუთში ახლა ჯიბაზე არა გვაქვს. ანუ? ეს 15 ლარი და უახლოეს მომავალში მოგაწოდეთ. არა, როგორ გეკადრებათ, ისე როგორ მოგვაწვდით? აქ უნდა გადაიხადოთ 15 ლარია სხვანაირად ვერ გაგატანებთ. 15 ლარი. არ არის არ არის პრობლემა. ეს კაცი რა. მე მის რომ გენაცვალე. კი, მაგრამ ეს ჩვენზე არ არის დამოკიდებული. ეს პირადობას არ იტოვებთ, ქალბატონო. არა, ისე ვერ გაგატანებთ. გამცემი არა ვარ, პირადობას არ იტოვებთ. სალაროში უნდა მიბრძანდეთ და იქ გადაიხადოთ. ქალბატონო, რა მინდა რო გითხრათ, მიცნობს ქვეყანა მიცნობს. გასაგებია. ერთი წუთით, ამ წუთში გავარღვევ, აგერ ვინ ქალბატონო! ტიოტია. მოქალაქე, მე თქვენ დიახ, მე ვინ ვარ? მე რა ვიცი ვინა ხარ? ჩემო დამაკვირდეთ, ქალბატონო, ასე მოსხეპილად ნუ მეტყვით მოს. შემომხედეთ კარგად ვინა ვარ. ვინა ხარ და ლოთი ხარ, ვიღაცა ხარ დეგენერატი. აი, მთელი რესპუბლიკა მეფერება. შეიძლება ბევრი გეფერებათ, მაგრამ იცით აუცილებელია რომ გადაიხადოთ 15 ლარი. არ არის კაი პრობლემა, რაც უბრალოდ ორი ჭიქა გვინდოდა და საყველია და გამოგცადეთ უბრალოდ რა. უკაცრავად, ერთი წუთით მომაქციეთ ყურადღება. რაიმე ფრთხილად იყავით. მოდიში. აგერ 20 შენ 10 შენ. არა, სალაროში მიბრძანდეთ. ერთი შეხედეთ, აი ესეთი იქნება თქვენი პირადობები. მანამ შეხედეთ. ნელა, ნელა. აქედან არ ჩანს და. მოშორდე უნდა რა. მე აბა, ეს მოშორდე ვახ რა სილა ხედავ შენ როგორ ეს არის დიზაინი ახალი. რა საყვარელო. კარგია და იქი დავიღებ გავა? კი, ერთი წუთი. ვაიმე. ლაცვალე. დამბურზი. პირადობები არის მზად. მზად არის? აიღოთ, დიახ. ავიღებთ იქით. მაშინ ეს ესე არ დამთავრდება ეს ამბავი, ეს უნდა აღვნიშნოთ. უნდა აღვნიშნოთ. უნდა აღვნიშნოთ აუცილებლად. რაიმე ეს რა არის? უკაცრავად, აქ არ შეიძლება და ძალიან არა, ჩვენ არ განალევინებთ, კაცო, ეს რო არ აღვნიშნოთ, მე რას ლაპარაკობ? აგერ დავდოთ ეს კო. ეს არ შეიძლება აქ ესეთი რამე. მე არ დალევ. ძალიან რაიმე როგორ გეკადრებათ? არ შეიძლება ეს ერთი ქალბატონო. მე მაგონია, ისე გაგიშვებ. რას ლაპარაკობ? თქვენ არ თქვენ რო არ დაგლოცოთ? რაიმე ეს პამიდორიც აიღეს და როგორ ესე იგი, არ შეიძლება. თქვენს ფაქსიმილე მადივ. ჩვენი პირადობების სამადობი თქვენს პირადობებს. გაუმარჯოს ყველა პირადობას ავღანეთში, ჩვენი ახალი პირადობები აკრიფეთ ეს რაღაცები რაიმე ძალიან გთხოვთ, მიბრძანდეთ ახალი პირადობაო, მინდა ისე გამეხარდა, რაიმე ეს ისე გამეხარდა. კაცას დაუძახე. ქალბატონო, უნდა გაკოცოთ. აი ნაცვა! რაიმე ადამიანი მოდი, უნდა გაიყვანე აქედან. უნდა გაკოცოთ. როგორ ვაცალე ვაკოცებ ერთ ადამიანს ახალი პასპორტი და ჩემი მოდი აგერ შენ ჩემთან ადამიან, არ არის პრობლემა. ეს ყველანი ვპატიჟებთ აგერ გარეთ გავაშლებთ ის მაგით არ გვეყობა რომ მოგიდე მაგიდე. რაიმე ეს არ არის მე და რას ამ.